ტელეარხი 25-ის დამფუძნებლის გია სურმაძის ადვოკატი პროკურატურას საქმის გამოძიების შეწყვეტისაკენ მოუწოდებს. გაგიმოსიაშვილი მიიჩნევს, რომ გამოძიებას საქმესთან დაკავშირებით მტკიცებულებები არ გააჩნია. წინააღმდეგ შემთხვევაში პროცესი უკვე დასრულებული იქნებოდა. ტელევიზიის დამფუძნებელთა ქონების და სახელფასო ანგარიშების დაყადაღებას კი ადვოკატი მათზე ზეწოლად აფასებს და ამბობს, რომ პროკურატურამ ტელევიზიის დამფუძნებელთა ქონება ისე დააყადაღა, რომ საქმეში ბრალდებული სტატუსის მატარებელი არავინაა. ადვოკატმა დღევანდელ პრესკონფერენციაზე პროკურატურამ ტურისადმი სახალხო დამცველის მიერ გაგზავნილი წერილით წაიკითხა, რომელშიც ომბუდსმენი უწყებას 20 დეკემბრიდან დღემდე ჩატარებული კონკრეტული საგამოძიებო ქმედებების შესახებ ინფორმაციის მიწოდებას თხოვს. მისივე თქმით, წერილზე პასუხი სახალხო დამცველს დღემდე არ მიუღია. არხის ერთ-ერთი დამფუძნებელი გია სურმაძე საქმის დეტალურად გაცნობის მიზნით საქართველოში აკრედიტირებულ დიპლომატებთან, არასამთავრობო ორგანიზაციისა და პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებთან შეხვედრებს გეგმავს. ჩვენ მოუწოდებთ მთავარ პროკურატურას, რომ აღნიშნული ფაქტთან დაკავშირებით შეწყვიტონ გამოძიება, იმიტომ რომ დღემდე რომ მთავარ პროკურატურას ჰქონდეთ გარკვეული სახის მტკიცებულებები, რა თქმა უნდა აქტიურ ნაბიჯებს გადადგავდნენ. დღემდე ეს არ გვაქვს. წარმოგიდგენიათ, 20 დეკემბრიდან განხორციელდა, 20 დეკემბრიდან განხორციელდა კადაღის დადება და 20 დეკემბრიდან დღემდე არანაირი საგამოძიებო მოქმედება არ ტარდება. ჩვენ ფიქრობთ, ისე გავაგზელოთ და შევხვდეთ დიპლომატიურ კორპუსს. აბსოლუტურად რაც შეიძლება მაქსიმალურად რომ დაველაპარაკოთ და დეტალურად რომ აუხსნათ სიტუაცია, თუ რა სიტუაცია და ანუ ინფორმაცია მივაწოდოთ ამასთან დაკავშირებით. პლუს ამას ვაპირებთ შეხვედრას არასამთავრობო ორგანიზაციებთან. დამატებით გვაქვს სურვილი, რომ აბსოლუტურად ყველა პოლიტიკურ პარტიას შევხვდეთ და უშუალოდ დეტალური ინფორმაცია მივაწოდოთ, თუ რა ეტაპზეა გამოძიება.